Donodar, Mugisalma bit Matlo Baron Pasukhobt Maestro Shekitvebs. Mugisalma. Batonodar, etakhmebit Eronuli Bankis pozitsias rom refinansirebis ganagvatis gazrda Eronuli valutis kursis shenarchunebisatvis tsin gadadgmuli nabijia. Bunebrivia, refinansirebis ganagvatis gazrda itsoebs tsulebas sore damimartulebit, anu Eronuli valutis gamqarebas. Amas ganskhadebats arunda, anu ak chven gvaqs archevani tu Rarchevani gaketeba, anu laris kursis gamqareba daket gadadgmuli nabijebi, tu sva meore mqare, rotsa orientili keteba ekonomikur aktivobebs. Ekhla ganagvetis atseva ar moqta ra magali parametri, sul ese igi 0.5 miliard moqta. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. I'm going to go to the house. I'm going to go იხტიან იგივე სულ დოლარში აღებული სასხლიოს აქვს და იხტიან თქვათ ისინი თანხებს ამ შემთხვევაში მათ ისინი ძალიან ზარალდებიან თქვათ მაღალი კურსით ამ შემთხვევაში რიგ ადამიანებს ალბათ უფრო მეც კიდევ თქვათ შეღავათი მიეცემა როდესაც თქვათ განაკვეთის თქვათ დაწევა მოხდება ანუ გამტკიცება მოხდება ლარის ამიტომ ესეთი მცნება თქვათ ერთ შემთხვევაში თქვათ ყველა მოგებული ვერ დარჩება გასაგებია, ვიმედოვნოთ, რომ ეს შედეგს გამოიღებს, თუმცა ერთი ნაწილი ზარალდებოდა, ანუ ადამიანები, რომელთაც დოლარში ჰქონდათ ცეცხლი, ახლა კი ლარში აღებული ცეცხლის მფლობელებიც. ფიქრობ რომ თავარი ორიენტირი ამ წუთში ეს არ არის, სწორედ ჩვენ უნდა გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. ამ მდგომარეობიდან გამოსვლა ჭირდება შესაბამისი ღონისძიება, შესაბამისი ტაქტიკის არჩევა. Და ამ შემთხვევაში ახლა ბუნებრივია არ არსებობს არც ერთი არამარტო ვთქვათ ამ შემთხვევაში ზოგადად კარგი რამ რომელსაც თქვა განკვეული თქვა უარყოფითი მომენტები არ ქონდეს. თავარია საერთო ეფექტი რა იქნება, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კიდევ ვიმეორებ, რომ ძალიან დიდია რაოდენობა და ისინი დაახლოებით 400-500000 ციფრის ახლდება, რომლებიც თქვა უცხოურ ვალუტაში აქვს ცეცხლი, ისინი ცოტა არ არიან და ამიტომ სწორედ რომ ძალიან პირობითია ამ შემთხვევაში ისას თქვენ ბრძანებთ. გასაგებია, მოთმინებით ველოდებით საერთო ფონდის გაუმჯობესებას. ბატონო დარ, ლარის კურსთან დაკავშირებით საგამოძიებო კომისიის შექმნა იგეგმება. რატომ წამოაყენეთ ეს ინიციატივა? შესაძლოა რომ ამ პროცესში კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს? გისმენთ ბატონო დარ. მე მინდა ერთი რამ თქვა ახლა, ნუ ჩემმა რამდენიმე კოლეგამ თქვა ამის შესახებ. Მე ზოგადად ეს დღეები ვმუშაობ ეროვნული ბანკის ანგარიშზე, რომელიც მათ წარმოადგენს გასულ კვირას თქვათ პარლამენტში და თქვათ დარიგებულია, საკმაოდ სქელტანიანი დოკუმენტია, დორსები 240-250 კვირდია, მას ახლავს თან ავტორული დასკვნა და შესაბამისად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია გავეცნო სწორედ იმ დოკუმენტს, ანუ 2014 წლის თქვათ ეროვნული ბანკის საქმიანობის ანგარიშს, ჩვენ გველოდება წინ ეროვნული ბანკის ანგარიშის მოსმენა კომიტეტშიც. Და შემდგომ ეს თქვენ გაეცანით წინასწართო შეგიძლიათ გვითხრათ. სესიაზე კიდევ ეს არის დოკუმენტი, რომელსაც საფუძვლიანი გასაღება ჭირდება, მე ეს დავიწყე ამ დღეებში და სწორედ ამიტომაც არის დრო, როდესაც ერთი თვია დრო, ესე იგი წარმოდგენიდან გაწოდილების მიღებამდე, შესაბამისად იქნება მსჯელობა, ეროვნული ბანკი იქნება კომიტეტზეც, იქნება პლენარულ სტომაზეც და ჩვენ ყველა პირს, რომელსაც აქვს კითხვა, რა თქმა უნდა პარლამენტარული გულისხმობაში აქვს საშუალება ეს კითხვები დასვას და შემდგომ ამისა ჩვენ უნდა მოვახდინოთ შეფასება ამ საქმიანობის. აი საქმიანობის შეფასების შემდეგ თქვათ რა ქმედებები იქნება, ეს უკვე თქვათ დამოკიდებულები იმაზე რა შედეგები იქნება. შესაძლოა კონკრეტული პირების პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს ამ პროცესში? კიდევ თუ პასუხისმგებლობის საკითხი დასაყენებელია, ეს უნდა დადგეს. დადგება, გასაგებია. და ხო, თუ არის დასაყენებელი, ნებისმიერ ეს არ ვსაუბრობ, მე მხოლოდ ეროვნულ ბანკზე. ზოგადად ნებისმიერ მიმართულებით, თუ კი პასუხისმგებლობის საკითხი დასაყენებელია, ყველა მიმართულებით უნდა დადგეს. ეს არის დამოკიდებული იმაზე, რა არგუმენტები გაქვს იმისათვის, რომ პასუხისმგებლობა დააყენო იმ პირების, რომლების გაზრდილების მიზნები არიან. ბატონო დარ, თუ არის გადაწყვეტილი, როდის აპირებთ გიორგი ქადაგიძის მოსმენას პარლამენტში, თუ მისი მოსმენა გამართება პარალელურად ეკონომიკური გუნდის მინისტრებისა? არა, ალბათ არამც, იმიტომ რომ
სულ სხვადასხვა პროცესია. Მე ვფიქრობ, ჩვენ გვაქვს დრო კიდევ სამი კვირა, ანუ და ვფიქრობ, რომ ეს ჩვენ არ უნდა მივიდეთ ბოლო თარიღებამდე, რადგან მდგომარეობა არსებული მდგომარეობა მოითხოვს, რომ რაც შეიძლება ოპერატიულად, თუნდაც შემდეგ უკვე მთავრობის დამტკიცების შემდეგ კვირაში, თუ ეს მოხერხდა, მე ვამბობ ჩემს სუბიექტო პერსონალურად, ამ საკითხზე ჩვენ საკომიტეტო დონეზე რაიმე შეთანხმება და რაიმე ვთქვათ, მონახაზი არ გვაქვს, ჩემას ვამბობ, რომ ამან არ უნდა გადაიციოს კანონით გასაზრული ვადის ბოლო დღეებში და უმჯობესია ეს მოხდეს ეხლა, მალე, რადგან სწორედ რომ არსებული მდგომარეობა მოითხოვს ოპერატიული შეფასებებს და ოპერატიული გაწვრთნილებებს. გასაგებია, და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, თუ განიხილება კომიტეტში ერთ-ერთ შესაძლებლობად, ბატონო დარ მიმართოს პრეზიდენტს რეკომენდაციით, რათა გიორგი მარგველაშვილმა ვადაზე ადრე შეუჩეროს უფლებამოსილება ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. ასეთ ინფორმაციას გავრცელდა დღეს. კიდევ ვამბობ, მე ასეთ ინფორმაციის შესახებ არ მსმენია არაფერი და ამ თქვენი შეკითხვის პასუხად, ესე იგი, თუ გითხოს რომ გასუპასუხებ, კლა უნდა გავიმეორო ის, რაც ვილაპარაკე წინა არგუმენტები, როდესაც თქვენ კითხეთ საგამოძიებო კომისიასთან დაკავშირებით. ჩვენ ვართ პროცესში და ეს პროცესი ჩვენ ვგავთ რაღაც ნაბიჯებს, ერთ-ერთი ნაბიჯია განხილვა, გაცნობა, განხილვა, შეფასება, შემდეგ დამოკიდებულების ჩამოყალიბება და შემდეგ ქმედებები. ამ შემთხვევაში ასე ვიტყვი, მე მსგავსი რა ვთქვათ, პრეზიდენტის მიმართულებით დაკავშირებით. Вот მე არ ვიცი განცხადება ეს ოფიციალურად მე საკომიტეტო დონეზე მსგავს საუბარი ჩვენ არ ქონია თუმცა კიდევ უფრო ჩვენი შემდგომი ქმედებები დამოკიდებული იქნება იმ შეფასებებზე რა შეფასებას მოხდება ეროვნული ბანკის საქმიანობის განხილვაში დაალოდოთ მოვლენების გავითარებას დიდი მადლობა ჩვენ